მდგომარეობა. Მე უარს ვაცხადებ გვდანის ციხის საავადმყოფოში გადაყვანაზე და და მირჩევნია დავრჩე იქ, სადაც ახლა ვიმყოფები, სანამ ამ სიტუაციას არ დაასრულებს ან ჩემი სიკვდილი, ან ჩემი თავისუფლება. ნებისმიერ შემთხვევაში უარს ვაცხადებ გვდანის ციხეში ჩემს გადაყვანაზე. არ დავუშვებთ მის გადაყვანას და რაღაცა იმიტირებული ბუნტებისთვის და ეგრეთ წოდებული სირცხვილის კორიდორებისთვის მიხეილ სააკაშვილის გამეტებას. ეს არის გამორიცხული, იგი ან იქნება აქ, ან იქნება სამოქალაქო კლინიკაში. წერტილი. ბიძინა ივანიშვილს მიმართავს სწორედ. მოშიმშილე სააკაშვილი, არის ხნეთ თავისუფლად, მოკითხვას გითვლით და გაფრთხილებთ, რომ თქვენს კისერზე ყულფი სულ უფრო და უფრო ვიწროვდება. ნიკა გვარამია ცენტრ ემპათიას მიმართავს მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით ალტერნატიული კონსილიუმის ორგანიზება მოახდინოს. ჩვენ განვიხილავთ ალტერნატიული პლატფორმით კონსილიუმს. ჩვენ არ ვენდობთ იმ კონსილიუმს, სადაც მონაწილეობას იღებს იუსტიციის მინისტრი და სხვა შორის გაურკვეველია, რატომ იღებს, რა კვალიფიკაცია აქვს მას ამისი. Sadat მონაწილეობას იღებს ჯანდაცვის ministris მოადგილე, რომელმაც ის განცხადებები გააკეთა, რაც გააკეთა. Am ადამიანებს უკვე აქვთ მიღებული გადაწყვეტილება. Წინასწარ ამას არც მალავენ და შესაბამისად სრულიად გაუგებარია, რას ემსახურება კონსილიუმის ფორმატში განხილვები, როდესაც არც ერთი ექიმის რეკომენდაციას პოტენციალური დაწესებულება არ ითვალისწინებს. Ეს როგორც დღეს ნიკა გვარამიამ თქვა, მიხეილ სააკაშვილი მკვეთრად დასუსტებულია და მას უკვე ადგომა უჭერს. მისივე თქმით, მესამე პრეზიდენტს ციხეში უფლებები შეეზღუდა. არ უნდა კონდეს მოლოდინი, რომ აქედან გამოვალ და ვიტყვი, რომ მიხეილ სააკაშვილი კარგად არის. ეს ასე არ არის. მისი სხეული შესამჩნევად დაუძლურებულია, მას უკვე უჭერს გაღვიძება დილაობით. აქვს ამის შემდეგ სისუსტე კიდურებში, სახსრებში და გადაადგილების პრობლემა. შესაბამისად, ნუ უკვე შუა დღისთვის ნელ-ნელა ეს ენერგიას იკრებს. მას არ აქვს არანაირი საჭიროება იმის, რომ იყოს გადაყვანილი სხვა კლინიკაში. ექსპრეზიდენტის შიმშილობის 26-ე დღეს ჯანდაცვის მინისტრი ირწმუნება, რომ ამ ეტაპზე მიხეილ სააკაშვილის სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანის საჭიროება არ დგას. საპირისპიროს ამტკიცებენ სააკაშვილის ადვოკატები, რომლებიც ამბობენ, რომ ექსპრეზიდენტ სიცოცხლეს საფრთხეშია. მიხეილ სააკაშვილის ადვოკატის ინფორმაციით, მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობის მონიტორინგში უცხოელი ექიმებიც ერთვებიან. ამ ეტაპისთვის მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელი არის, თუმცა სისუსტე იზრდება და ქართველ ექიმებს მედიკამენტოზურ მკურნალობით უჭირავთ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. მიხეილ სააკაშვილი მადლობას უხდის ქართველ მედიკოსებს. ამ საქმეში აქტიურად არის ჩართული უკრაინული მხარე და პრეზიდენტის ადმინისტრაცია. გუშინ ჩამოვიდა ჰოლანდიიდან ექიმი, ასევე ხვალ ჩამოდის უკრაინიდან რეანიმატოლოგი. საქმეში ასევე ჩაერთო კომაროვსკი, ეს არის უკრაინელი მედიკოსი, რომელიც საკმაოდ ცნობილი ექიმი არის და ამას ქართველი მხარეც ბევრი იცნობს. ადვოკატები მიხეილ სააკაშვილის სამოქალაქო მრავალპროფილურ კლინიკაში გადაყვანას ითხოვენ, თუმცა ხელისუფლება პოზიციას არ თმობს. ჯანდაცვის მინისტრის ინფორმაციით, რეგულირების სააგენტო დადებს დასკვნას, რამდენად აკმაყოფილებს გვდანის მე-18 სამკურნალო დაწესებულება პაციენტების მოთხოვნებს. ტიკარაძე ამბობს, რომ სააკაშვილს სამოქალაქო კლინიკაში იმ შემთხვევაში გადაიყვანენ, თუ მას ქირურგიული ჩარევა დასჭირდება. რეკომენდირებული იყო დოპლერის გაკეთება პაციენტისთვის, რაც გუშინ შესრულდა და პაციენტს ამ მიმართულებით არ აღენიშნება არანაირი გართულება. ჩვენ გავითვალისწინებთ ყველა რეკომენდაციას, რომელსაც გასცემენ ექსპერტები, თუმცა მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, კლინიკური დასაბუთება, რომ პაციენტს ნამდვილად ესაჭიროება და მე გარწმუნებთ, რომ მას არ შეექმნება არც ერთი სასიცოცხლო რისკი. თუ შემდეგ პაციენტს ააკაშვილსაც დასჭირდება სხვადასხვა ქირურგიული ჩარევა და იქნება სამედიცინო ჩვენება, რა თქმა უნდა, მიღებული იქნება გადაწყვეტილება პაციენტის. სარგებლო და ეს საავადმყოფო მისთვის საჭირო ყველა პირობას
განაყოფილებს და მხოლოდ ეს არის დღესდღეობით შეძლების საგანი გამხდარი საზოგადოებაში. ჩანდაცვის მინისტრის და ხელისუფლების არგუმენტი მიუღებელია სააკაშვილის ადვოკატებისთვის. ჩვენ ნახეთ, რომ ხელისუფლება არ ასრულებს მის მიერ შექმნილი კონსილიუმის რეკომენდაციებს და სხვადასხვა მიზეზებს ასახელებენ. ეხლა საუბარი იყო იმაზე, რომ რაღაცა თუკი ოპერაცია იქნება საჭირო, ამ შემთხვევაში მოხდება ჰოსპიტალიზაცია, რაღაცა სრული აბსურდია, ხო? ოპერაცია საჭიროება შეიძლება საერთოდ არ დადგეს შიმშილობის პერიოდში, ისე დასრულდეს ფატალური შედეგი შიმშილობა. მაგალითად, ბატონი ზურაფაღავა საუბრობდა, რომ შიმშილობა მულტიორგანულ პრობლემებს წარმოქმნის სხეულისთვის და შესაბამისად საჭირო არის ისეთ ჰოსპიტალში მკურნალობა, რომელსაც ექნება უნარი მულტიპროფილური სამედიცინო სერვისების გაწევის. ეს პროცესი მიუთითებს ერთადერთ რამეზე, რომ ხელისუფლება წირავს უბრალოდ მიხეილ სააკაშვილს. რუსთავის მე-12 სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში მიხეილ სააკაშვილს დღეს მისი თანაგუნდელი კობა ნაყოფია შეხვდა. ნაციონალური მოძრაობის წევრი ხელისუფლებას მოუწოდებს სააკაშვილისთვის მრავალპროფილური კლინიკა უზრუნველყოს. როგორც ნაყოფია ამბობს, ქართულ ოცნებას მსჯავრდებული ექს-პრეზიდენტის ეშინია და კერძო კლინიკაში სწორედ ამიტომ არ გადაყავთ. ხელისუფლებას ეშინია. ეშინია სააკაშვილის ციხეში, ეშინია სააკაშვილის საავადმყოფოში, ყველგან ეშინია, სადაც სააკაშვილი არის. მიაჩნიათ, რომ ციხის საავადმყოფოში მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, მათთვის ნაკლებად საშიშია მიხეილ სააკაშვილი, მაგრამ თქვენ ხედავთ საზოგადოების განწყობას, თქვენ ხედავთ, რომ ასე ვთქვათ, უკვე ქართული ოცნება პრაქტიკულად გაკოტრებულია, პრაქტიკულად უკვე ხალხის ძობა მათ დაკარგული აქვთ. Da, Mihail Saakashvili ძალიან მალე იქნება თავისუფლებაზე. მე ამის აბსოლუტურად მჯერა, ისევე როგორც ამის მჯერა თითოეულ საქართველოს მოქალაქეს. 320 საკანში საქართველოს მესამე პრეზიდენტს სამედიცინო დახმარება უკვე რამდენჯერმე დასჭირდა. ადვოკატები ამბობენ, რომ ციხის საავადმყოფოში გადაყვანის შემთხვევაში ექს-პრეზიდენტის სიცოცხლეს საფრთხე ემუქრება, არსებობს გულის გაჩერების რისკიც. ექიმები საქართველოს მესამე პრეზიდენტის პოლიპროფილურ სამკურნალო დაწესებულებაში დაუღოვნებლივ გადაყვანას მოითხოვენ სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებმა, მათ შორის მიხეილ სააკაშვილის პირადმა ექიმმა, რომელიც ჰოლანდიიდან ჩამოვიდა, საგანგებო ბრიფინგი გამართეს და ხელისუფლებას დროული რეაგირებისკენ მოუწოდეს. მათი თქმით, შიმშილობის 26 დღეს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარესებულია და იმ შემთხვევაში, თუ შესაბამის სამედიცინო დაწესებულებაში გადაყვანა არ მოხდება, შესაძლოა მძიმე შედეგი დადგეს. არც ახლა და არც არასოდეს, როდესაც საქმე ეხება ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას, არ არის დრო პოლიტიკური ანგარიშწორების. მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა საჭიროებს მყისიერ გადაუდებელ ჰოსპიტალიზაციას პოლიპროფილურ კლინიკაში. სამწუხაროდ, ჩვენი მთავრობა სხვა გზას არ გთავაზობს და ისინი პირდაპირ წირავენ მიხეილ სააკაშვილს. მისი საერთო ჯანმრთელობის მდგომარეობა, ის რაც მას ჰქონდა თანდაყოლილი დაავადებები, რომელიც საერთოდ დაავადებად შეიძლება არ ჩაითვალოს, თუ ადამიანი ნორმალურად ცხოვრობს და იკვებება, ეს ყველაფერი არის ძალიან დიდი რისკი. მას შეიძლება უბრალოდ ღამე, როდესაც მარტოა საკანში, ისე ცუდად გახდეს, რომ ვერც მიუსწრებს ადამიანი, რომ მრიანი მობილით სადღაც გადაიყვანოს. ამიტომ მე კატეგორიულად მოვითხოვ, აი საგანგაშო მდგომარეობა ვაფრთხილებ ციხის ადმინისტრაციას, თუ სახელმწიფო სტრუქტურებს მიიღეთ ეს, აი როგორც უკიდურესი საგანგაშო გაფრთხილება, რომ ბატონი მიხეილი ასეთ მდგომარეობაში უნდა იმყოფებოდეს უკვე მეთვალყურეობის ქვეშ. დღეს, აი ამ წუთში, საუბარი არ არის დღეებზე, მითუმეტეს კვირებზე, ეს არის ყოველ საათში, ყოველ მომდევნო საათში რეალური საფრთხე. ჩვენ არ გვინდა შევეჩეხოთ ისეთ სიტუაციას, როდესაც იქ იმ სამართლო საკანში მოხდება ისეთი რამ, რასაც მე ვეღარ შევსრულებ. ძალიან გთხოვთ, გაითვალისწინოთ ჩვენი თხოვნა და სასწრაფოდ უახლოეს საათებში ადამიანი გადაიყვანოს ნომოკლინიკაში. დღეს ჩვენ გვაქვს გამოცხადებული სიკვდილის უკრძალავი მკვლელობის ქრონიკა. რა პრობლემა გახდა ესეთი და რატომ, როდესაც ვიცით, რომ ალბათობა იმისი, რომ ყოველ წუთს, შეიძლება 5 წუთშიც, შეიძლება 10 წუთშიც, ადამიანის სიცოცხლე შეიძლება აღარც. რატომ ვიღებ და რატომ წვეთ იუსტიციის მინისტრი, პრემიერ-მინისტრი, ის გაუგებრობა, რასაც ჯანდაცვის მინისტრი ჰქვია, ადამიანის სიცოცხლის, ადამიანის ყოფნას არ ყოფნას. შაშან 585 შემთხვევა იყო პატიმის გადაყვანის ასეთ კლინიკაში, შაშანწინ 425 შემთხვევა და არაფერს ვამბობ გამოკვლევებზე, ათასობით პატიმის გადაყვანას
ზუსტად სამოქალაქო სექტორის პოლიპროფილურ კლინიკაში. ამიტომ ის ფაქტი, რომ ხელისუფლება ჯიუტად ამას არ აკეთებს, კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ აქ ადგილი აქვს სამწუხაროდ პირად ანგარიშტორებას, პირად ვენდეტას და კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ ხელისუფლებას, ღარიბაშვილებს, ივანიშვილებს და სხვებს, რომ დადექით ამაზე მაღლა. Ის რეკომენდაციები, რა რეკომენდაციები წარადგინა სახალხო დამცველმა, ის უნდა შესრულდეს. Arasamtarob organizatsiebi khelisuflebas sakhalkho damtsvelis da ekimebis rekomendatsiebis shesrulebisken mouzodeben mesame sektorshi miichneven rom Mikhail Saakashvilis hospitalizatsia mraval profilur kerdzo samedicino datsesebulebashi una ganxortseldes razets ekimebisgan shemdgari konsiliumi miutitebs arasamtarob organizatsiebi khelisuflebis zarmomadgenlebis ganxadebebs afaseben da amboben rom kartuli otsnebis kmedebebis Saakashviltan mimartebashi politikuria man gaaketa ძალიან სიღრმისეული კვლევა იმისა თუ რა მოთხოვნები შეიძლება ჰქონდეთ ექიმებს და შეიძლება თუ არა მოთხოვნების უზრუნველყოფა იქ სადაც იქნება განთავსებული მიხეილ სააკაშვილი შესაბამისად მისი გადაწყვეტილება ჩემთვის არის უფრო სანდო ჩემი აზრით Mikhail Saakashvili-ს ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება ნორმალურ ქვეყნებში მთავრობის ინტერესი არ უნდა იყოს ჩვენ შემთხვევაში როგორც ჩანს მათი ინტერესი ეს არის იმიტომ რომ ჩვენ გვესმის მათი განცხადებები ეს არ არის სწორი ჩვენ ვენდობით სახალხო დამცველს პატივს ვცემთ სახალხო დამცველის ინსტიტუტს როგორც კონსტიტუციურ ინსტიტუტს და სამწუხაროა როდესაც ხედავთ მის მიმართ ამ ინსტიტუტის მიმართ თავდასხმებს და მისი რჩევების უგულებელ ყოფას ხელისუფლების მხრით. Იმაზე რომ ჟავდებულ პრეზიდენტ შესაბამისი სამედიცინო მომსახურების მიღების უფლება აქვს საუბრობენ იურისტებიც. ადვოკატები ამბობენ რომ თუ ჟავდებული ისეთი ტიპის სამედიცინო მომსახურებას საჭიროებს რომელიც ციხის საავადმყოფოში ვერ ხორცელდება არსებობს პრაქტიკა როდესაც პატიმარი სამოქალაქო სტაციონარში გადახავთ. იურისტები აცხადებენ რომ ეს არის საერთაშორისო სტანდარტი რომელიც ყველა პატიმარზე მათ შორის მესამე პრეზიდენტზეც უნდა გავრცელდეს. უნდა გაკეთდეს მაქსიმალური რომ თითოეული პატიმარის და ამ შემთხვევაში ექსპრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა, მისი სამართლებრივი უფლებები, მისი სამართლიანი პროცესის უფლებები იყოს დაცული. Პრეცედენტები არაერთია, როდესაც პენიტენციურ დაწესებულებაში მაგალითად რაიმე ინსტრუმენტული კვლევა ან რაიმე ისეთი მაღალტექნოლოგიური სამედიცინო კვლევა ვერ ტარდება და პატიმრები გადაყავთ შესაბამისი კვლევისათვის, შესაბამისი მონიტორინგისათვის სამოქალაქო საავადმყოფოებში. ეს პრაქტიკა არსებობს და თანასწორად თანაბრად უნდა გამოყენებული იქნას ყველა პატიმრის მიმართ. სახელმწიფოს აქვს ვალდებულება ყველაფერი გააკეთოს პატიმრის სიცოცხლის დასაცავად. და ეს ყველაფერი შეიძლება გულისხმობდეს კერძო კლინიკაში გადაყვანასაც. თუ არის ერთადერთი გზა პატიმრის სიცოცხლის გადასარჩენად კერძო კლინიკაში გადაყვანა, ამ შემთხვევაში სახელმწიფო ვალდებული ეს გააკეთოს. ქართული ოცნების ლიდერების სახალხო დამცველს ოპოზიციის ინტერესების გატარებაში მიხეილ სააკაშვილს კი სპეკულაციაში ადანაშაულებენ. მართველი გუნდის წევრები აცხადებენ, რომ ჟავდებული პრეზიდენტი ჰოსპიტალიზაციას ჯერჯერობით არ საჭიროებს და ჯანმრთელობის გაუარესების შემთხვევაში მას სამედიცინო დახმარებას გლდანის მე-18 დაწესებულების საავადმყოფოში აღმოუჩენენ. Martul partiaში ამტკიცებენ რომ ციხის საავადმყოფოში კვალიფიციური მკურნალობისთვის ყველა რესურსი არსებობს. Სპეკულირება მიდის ადამიანის ფიზიკური მდგომარეობით, რაც არ არის გასაკვირი ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, დღესაც ახლა ამ წუთშიც ყველა თანხდება რომ Mikhail Saakashvili არ საჭიროებს სტაციონარულ მკურნალობას. რაც შეეხება სტაციონარულ განთავსებას, მოხდება მისი მე-18 დაწესებულებაში, როგორც განაცხადა იუსტიციის სამინისტრო, რაც შეეხება კვლევებს, ჯანდაცვის მინისტრმაც განაცხადა, რომ ყველა საჭირო დანადგარები არსებობს იქ, მათ შორის არის შესაძლებობა, რომ მობილური დანადგარები მიიტანონ ადგილზე, თუკი საჭიროა გარკვეული კვლევის ჩატარება და ჩაუტარონ ის კვლევა, რაც საჭიროა. ამიტომ არანაირი რისკი არ არსებობს პაციენტის თუ, ვთქვათ, ჟავდებულის მიმართ. სპეკულაციები, რომელიც პირდაპირ ვთქვათ, მიმდინარეობს საპატიმრო უფლებების დაცვასთან დაკავშირებით ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად უსაგნო კამათი და უსაგნო დისკუსია. სინამდვილეში სამედიცინო მომსახურება, რომელიც არის უფლება პატიმრისა, ის იქნება ბატონი სააკაშვილის შემთხვევაში დაცული, უზრუნველყოფილი, გარანტირებული და საამისოდ რაიმე საფრთხეებზე წინასწარ საუბარი ხელოვნურად შექმნა ასეთი საფრთხეებისა, ვფიქრობ, რომ არაფრით გამართლებული არ იქნება.
Opoziția care cartul o ține băsurcă, însă mesame președintele și tot chlit tămâșii se nasulat gonsmoi gosdășe să bami și nabije begadat gas. Politicos a bimartul partia smoutzo de benade cu aturi pasuri gas se sacal xodam solis dars cu nasromel și ținat cu amiarom. Gădani sam cu naludate se bule băși arse bule vitare ba arșe să bami ba ekim ta multipunctiuri jupis mirgate mul recomandăție bzda seve. Arse bops riske bi usapt xoi bis toal saz resitat. Când nașteră misi dezuna aris, cuvântul uarcopiti la cehba Guldanis, sam cornalodat este bulebași Mihail Saakashvili, gadaqanas, da, foarte suplebam, picrop amaze unda gazces, adecvaturi, pasuhi, imitoro, sahalho, damsolis, institutis, dakni neba, am ertaderti instituții, romelis, realura, darcha, damuki, debel institutat, șven sahal cipoși. Acea nepsiholot imas, rog hartul lotsnebas, araux, ara nairat, asepkva, drisas rikshis, rog chuen, rogurt sahamtsipo. Muvdzebnot, gamosavali, im urtulesim, tgomareobidan, romulshits, dres, vart aghmochenili, sakartvelos, mesame prezidentis, patimrobis, da shimshilobis, paktan dagavshirebit. Qoveldghiurat, itsureba, mis sasiotsklo resursi, ese unda shevkhedota, me urchev, khelisuflebas, rom, sitsotskhlis, sitsotskhlit tamashi, aris, ras chirdeba, dres sakartvelos. Ჩვენ ერთხელ კიდევ გამიმეორებ, დავუშვით ძალიან ძიმე შეცდომა, როცა პრეზიდენტი გამსახურდია, ასე ტრაგიკულად დაასრულა სიცოცხლე და ჩვენ არ აგვაქვს უფლება, საქართველოს არ აქვს უფლება ასეთ ვითარებაში, საპატიმროში დასრულდეს მესამე პრეზიდენტის სააკაშვილის სიცოცხლე. ამიტომ ამ მიმართულებით ყურადღება არა მარტო საერთაშორისო საზოგადოების, არამედ ჩვენი საქართველოს მოქალაქეების ყურადღებისაგან უნდა იყოს და ვაიძულოთ ხელისუფლება რომ მიიღოს გონივრული ნაბიჯები. Არის თუ არა გლდანის მე-18 სასჯელ აღსრულების დაწესებულების ჰოსპიტალი მზად მოშიმშილე პრეზიდენტის მისაღებად. Სახალხო დამცველის მონიტორინგის და უარყოფითი დასკვნის შემდეგ დაწესებულებას ჯანდაცვის სამინისტროს რეგულირების სააგენტო შეისწავლის. დასკვნას კი უახლოეს პერიოდში გაასაჯაროებს. Არჩევნებამდე ორი დღით ადრე ქართული ოცნება აქციისთვის ემზადება. Პარტია მხარდამჭერებს ხვალ თავისუფლების მოედანზე ელოდება. Ადგილზე სცენის აწყობა მიმდინარეობს, რის გამოც თავისუფლების მოედანზე ტრანსპორტის მოძრაობა დროებით იზღუდება. Აქციას სახელისუფლებო პარტიამ საარჩევნო კამპანიის შემაჯამებელი შეკრება დაარქვა. Მიზანი კი ქართული ოცნების ლიდერების თქმით იმის დადასტურებაა, რომ ქვეყანაში ბოროტება ვერ გაიმარჯვებს. მართველი პარტია ამ განცხადებით ნაციონალურ მოძრაობაზე მიანიშნებს. Კვალიდან შეკრება, ეს გახლავთ საარჩევნო შეკრება, რომელიც არის ჩვეულებრივი ინსტრუმენტი იმისთვის, რომ მოხდეს კიდე ერთხელ მობილიზება ჩვენი ამომრჩევლების განწყობის აწევა იმისთვის, რომ 30 ოქტომბერს ის გამარჯვება, რომელიც მოიპოვეთ 2 ოქტომბერს, მივიყვანოთ ბოლომდე. ამ აქციაზე კიდე ერთხელ თავისი თვალით დაინახავენ და გაიხსენებენ იმ მარცხს, რომელიც მათ 2 ოქტომბერს მათვე გამოცხადებულ რეფერენდუმში იწვნიეს და კიდევ ერთხელ გააცნობიერებენ იმ მარცხს, რომელსაც 30 ოქტომბერს მიიღებენ. Არჩევნების მეორე ტურებში მონაწილე მაღალჩინოსნები და სუსისმიერ მართული კრიმინალები, ნაციონალური მოძრაობის წევრი ანა წითლიძე შესაბამის სიას ასაჯაროებს. ზუგდიდის ოფისში გამართულ დღევანდელ ბრიფინგზე წითლიძემ იმ ადამიანების სახელები და გვარები დაასახელა, რომლებიც მისი თქმით ოპოზიციის მხარდამჭერებს დევნიან. ართმევენ პასპორტებს, აშინებენ და მათ მოსყიდვას ცდილობენ. დღევანდელ ბრიფინგზე ანი წითლიძემ დანაშაული სამსახველი ვიდეო მტკიცებულებებიც გაასაჯაროვა. Მიდა მიუმართო ეხა ქართული ოცნების შტაბს და მიუმართო იმ ადამიანებს, ეგრეთ წოდებულ ძველ ბიჭებს, რომლებიც რეალურად არიან სუსის დავალებების შემსრულებელი და სუსის აგენტები. ჩვენ ვიცით ყველა თქვენი ქმედების შესახებ. ჩვენ ვიცით ყველა თქვენი ნაბიჯის შესახებ. ყველაფერ ამაზე ჩვენ გვაწვდიან ინფორმაციას. Ის მოქალაქეები, რომელთანაც მიდიხარ თქვენ და რომლებსაც აიძულებთ, რომ მისცემ პირადობის მოწმობები. Შემოიტანეთ რეგლამენტის დაცვით. წერა კითხვა ხო გეხერხებათ? თქვენ არ გეხერხებათ, როგორც ჩანს, რეგლამენტს ვერ კითხულობთ. Ხო, არა, წერა კითხვა შეიძლება. ვერ კითხულობთ რეგლამენტს. დახავთ, წესერა, წერილში რომ გადავდოთ ხდომა და არა გავაუქმოთ. ხმაური და სიტყვიერი დაპირისპირება პარლამენტში საგარეო ურთიერთობა და კომიტეტის ხდომაზე ერთმანეთს ოპოზიციისა და ქართული ოცნების დეპუტატები დაუპირისპირდნენ. კამათის მიზეზი საგარეო საქმეთა მინისტრის დავით ზალკალიანის კომიტეტზე დაბარების საკითხი გახდა. ინიციატორი დეპუტატი სალომე სამადაშვილი იყო.
Naționalurii mădrobi zeuri, Nona Mamulașuli, ați cadeps romas, cartul i-o țnebis deputat, mașa urat cu pamia Renada, u cenzură replicit mimerta. Mamulașuli, Gheorghe Helașuli, replica ze parlamentis etichis comisis, reagire pasit hos. Raz mala, canzal calians, greșinia, trot, iriliar da, iți poți să mă rog, ce e greșinia, tu ai greșinia, zalian. Ai sarist, cu ani sahero, de sas cu ani arelo debit, va suxta gadihart. Ovel jersey a se ikcevit. Sirc huilia ubralot. Როდესაც ამაზე პროტესტი განმოაცხადეთ, ერთ-ერთმა დეპუტატმა ამიქნია ხელი, რაზეც უთხარი, რომ ამისთან ჟესტებით არ არის ეთიკური საუბარი და მან მომაძახა, რომ მე ვარ ნაბიჭვარი. ამიტომ მე ამის შესახებ ვაცხადებ ეთიკის კომიტეტში. საინტერესო არის, რა ფუნქცია აქვს საგარეო კომიტეტს, თუ არა ის, რომ დაიბარო საგარეო საქმეთა მინისტრი პარლამენტში და შედგეს მისი საპარლამენტო მოსმენა. სკოლის მოსწავლე შეუძლია წაიკითხოს რეგლამენტი და მიხვდეს, როგორ უნდა გამოაგზავნოს წერილი. სამწუხაროდ, ქალბატონის სალომე ამას ვერ ხვდება. Akidan gaomdinare me mas miutite rom rogorc ikneba fraktsiis tavshdomaris tserili ministris dabarebaze shemdeg shegvizlia miutset am sakits svleloba. Ხდება თუ არა სავალდებულო კორონავირუსის საწინააღმდეგო აცრა, მას შემდეგ რაც მთავრობის მეთაური ირაკლი ღარიბაშვილი მოქალაქეებს დაპირდა, რომ ვაქცინაცია სავალდებულო არ გახდება ჯანდაცვის სექტორში, ამ საკითხზე აზრთა სხვადასხვაობა გაჩნდა. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორი სავალდებულო ვაქცინაციის მომხრეა. განსხვავებულია ჯანდაცვის მინისტრის პოზიცია. ეკატერინე ტიკარაძე ფიქრობს, რომ სავალდებულო ვაქცინაციას ბევრად უფრო ნეგატიური პროცესები მოყვება. მე დარწმუნებული ვარ, რომ სავალდებულო ვაქცინაციას მოყვება ბევრად უფრო ნეგატიური პროცესები, რომელიც პირიქით ხელს შეუშლის ვაქცინაციის პროცესს. სწორედ აქედან გამომდინარე არ ვეთანხმები და ვთვლი, რომ მნიშვნელოვანი არის მეტი კომუნიკაცია მოსახლეობასთან და არა იძულებითი წესის გამოყენება. მე ჩემს გამოსვლებში აღნიშნე, რომ სავალდებულოება საკმაოდ რთული გადაწყვეტილებაა, საკმაოდ რთული, ეს არ არის მარტივი, რომ ახლა მე ამას არასოდეს არ ვმალავდი, გუშინ და გუშინ კი არ მეთქვია. ყოველ თქვენ სამშაბათის იმაზე ვამბობ ხო, რომ მე ვემხრობი, როგორც ამირან გამყრელი ძე. ვიდრე ვაქცინაციის საკითხზე რაიმე შეთანხმება შედგება დაავადებათა კონტროლის ეროვნულმა ცენტრმა, ეგრეთ წოდებული მწვანე პასპორტების შესახებ პაკეტით საკოორდინაციო საბჭოს მიმართა. ამირან გამყრელი ძის განმარტებით, პასპორტებზე, რომელიც აუცრელი ადამიანებისთვის გარკვეული შეზღუდვების დაწესებას გულისხმობს, გადაწყვეტილება საბჭომ ჯანდაცვის სამინისტროს ან ერთად უნდა მიიღოს. Adevărat, controlul centrul a trebuit să arătă pachete, dar ușa a voli, să coordonați o stăpciu sam divnoși, omul s-a sam divno, ca nihilav, ce am dat și sam ministru stan ertat, e să arăți strule pachete, e greț o devoli, țoane pasporte, tandam, țoane, de aia, țoane pasporte, tandam, mi-ar trebui și dam nahut. Epidemiologiul მდგომარეობა კი ქვეყანაში ყოველდღიურად მძიმდება, მაღალია სიკვდილიანობის და ახალი ინფიცირების მაჩვენებელი. გასულ დღე-ღამეში ვირუს 43 ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა, ინფიცირებულთა რაოდენობას კი 4,762 ადამიანი შეემატა. შემთხვევათა მაღალი მაჩვენებლის ფონზე კვლავ დაბალია ვაქცინაციის ტემპი. ბოლო 24 საათში კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინით მხოლოდ 4,927 პირი აიცრა. Ალბი COVID პასპორტები და კორონავირუსის ლაბორატორიული კვლევის უარყოფითი შედეგების ამსახველი დოკუმენტები ფინანსთა სამინისტროს თანამშრომლებმა თბილისსა და იმერეთის რეგიონში 9 პირი ამხილეს, მათ შორის ერთი დაკავებულია. ბრალდებულები 70 ევროს სანაცვლოდ საზღვარგარეთ გამსვლელი მგზავრებისთვის, ეგრეთ წოდებულ COVID პასპორტებს ამზადებდნენ. ასევე ხდებოდა კორონავირუსის PCR ლაბორატორიული კვლევის უარყოფითი შედეგების ამსახველი ყალბი დოკუმენტების დამზადებაც. დანაშაული 3 წლამდე პატიმრობას ითვალის. Გამოძიებით ადგინა, რომ ერთ შემთხვევაში ბრალდებულმა ქალაქ თბილისში მდებარე ტურისტულ კომპანიაში COVID ვაქცინაციის გარეშე საზღვარგარეთ გამსვლელი მგზავრებისთვის გათვალისწინებული სავალდებულო კარანტინისგან თავის არიდების მიზნით მოქალაქეს დაუმზადა 2 ერთეული ყალბი ეგრეთ წოდებული COVID პასპორტი. Თითოეული 70 ევროს სანაცვლოდ, რომელშიც შეიტანა ყალბი მონაცემები დოკუმენტის მიღები პირის მიერ ჩატარებული COVID ვაქცინაციის სრული კურსისა და შესაბამისი ლაბორატორიული კვლევის უარყოფითი შედეგების თაობაზე.
Mosamartleta dacinaurebis arejansaghi sistema egret zodebul mosamartleta klanistvis zalauplebis shenarchunebis mnishnolovani berketia. Amis shesakheb saubaria saertashorizo gamchirvaloba sakartvelos angarishi. Arasamtvarobo organizatsiam 2015-dan 2020 tslebshi martsajulebis sistemashi mosamartleta dacinaurebis praktika sheistsala da daaskna rom yustitsiis umaglesi sabjos dghevandeli shemadgenloba sabtxes uknis sasamartlo sistemis gajansaghebas da realuri damoukidebobis miqzevas. Klevis avtorebis tkmit egret წოდებული მოსამართლეთა კლანი ყველაზე დიდ და გავლენიან სასამართლოებს მისდამი ლოიალური და ერთგული კადრებით აკომპლექტებს და წინაურება კი საეჭვო და გაურკვეველი მიზნებით ხდება. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დღეს გამოქვეყნებულ კვლევაზე იუსტიციის უმაღლეს საბჭოში კომენტარს არ აკეთებენ. Სასამართლოში არსებული კლანი დაწინაურების სისტემას იყენებს იმისთვის, რომ გაამყაროს თავისი ძალაუფლება. ძირითადად გავლენიანი მოსამართლეების ჯგუფი, ესე ეგრეთ წოდებული კლანი, თავის წევრებს და თავისთან ძალიან დაახლოებულ წევრებს ნიშნავს თბილისის სააპელაციო სასამართლოში და ამის ძალიან მკაფიო მაგალითია, რომ იქ არიან ჩინჩალაძე, მურუსიძე, შენგელია. Დაწინაურების პრაქტიკა ფაქტობრივად გამოიყენება იმ მიზნით, რომ ეს არის ერთგვარი მობილობა სასამართლოებს შორის, ეს არის გავლენიანი მოსამართლეების გადაადგილება, როტაცია სასამართლოებს შორის, იქ სადაც გავლენიანი მოსამართლეებისათვის ამის საჭიროება დგას. Ამის ძალიან კარგი მაგალითი არის ვასილ მშვენიერაძის შემთხვევა, რომელმაც 2 წელიწადში სამჯერ შეიცვალა სასამართლო სწორედ დაწინაურების პრაქტიკაზე დაყრდნობით. Მარცაჯულების სისტემაში არსებული მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის საქართველოს ადვოკატთა ასოციაციამ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების შეფასების მეთოდოლოგია წარადგინა. დღეს სასტუმრო შერატონ მეტეხი პალაში გამართულ კონფერენციაზე შესაბამის პროცედურებზე იმსჯელეს. Ამბობენ, რომ შეფასების სისტემა მოსამართლეობის კანდიდატების გამჭვირვალეთ და მიუკერძებლად შერჩევას ხელს შეუწყობს. კონფერენციაში პარლამენტის დეპუტატები, სახალხო დამცველის აპარატი, არასამთავრობო და დონორის საერთაშორისო ორგანიზაციები მონაწილეობდნენ. ეს იქნება ობიექტურ კრიტერიუმებზე დაყრდნობით მიუკერძოებელი შეფასების მეთოდოლოგია, რათა გამოირიცხოს ყველანაირი წინასწარი განწყობები კანდიდატების მიმართ და მაქსიმალურად საუკეთესო ძალები მოხვდნენ საქართველოს სასამართლო სისტემაში. ადვოკატები დღეს საერთოდ ვერ ხდებიან მოსამართლეები. Უფრო მეტსაც გეტყვით, ადვოკატები აღარ იღებენ მონაწილეობას იმ კონკურსებში, რომელსაც აცხადებს იუსტიციის უმაღლესი საბჭო. სისტემა არის ჩაკეტილი, ადვოკატებს არ აქვთ იმედი, რომ ამ კონკურსში მონაწილეობით რაიმე შედეგს მიიღებენ, ამიტომ ძირითადად კონკურსში მონაწილეობას იღებენ ან მოსამართლეები, ან მოსამართლის თანაშემწეები, ან კლანთან დაახლოებული პირები. Ჩვენ პარლამენტმა მაგალითად გადაწყვეტილება უნდა მიიღოს არა უმრავლესობით, მართულმა გუნდმა კი არ უნდა გადაწყვიტოს და დამოუკიდებლად ვინ იქნება უზენაესი სასამართლოში, არამედ ამისთვის მას უნდა სჭირდებოდეს ოპოზიციის მხარდაჭერა. ეს ორმხრივი მხარდაჭერით დანიშნული მოსამართლეები იქნებიან გარანტი იმისა, რომ დობა მათ მიმართ იქნება უფრო მაღალი.